მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო მაყურებლებო, წარმოგიდგენ Detailing Garage-ის YouTube არხს და დღეს გადავიღებ ჩვენ ვიდეოს, როგორ შეიძლება ახალ-ახალი ავტომობილი მომზადდეს ისე, რომ შენს მიერ შეძენილი ძვირფასი ნივთი, ამ შემთხვევაში მანქანა, შეინახო, რაღაც მომენტებში ფული დაზოგო, რაღაც მომენტებში გულუხვი იყო, რომ დიდხანს კონდეს ქარხნულიერსახი. ვიდეოს ვიწყებ Detailing Shop-დან, რადგან გვჭირდება სპეციალური ქიმიები, რაც დაგვეხმარება ამ ყველაფერს გასაკეთებლად. ქალბატონო მარიკა მომზადეთ თუ შეიძლება. მარიკა თხოვა რომ წინასწარ მითხარიო რის ყიდვა გინდაო რომ მივხვდე, იმიტომ რომ არ ვიცი კარგად პროდუქციაო და ეხლა რაც უთხარი იმას არ ავიღებ და სხვა რაღაცებს ავიღებ და ნახოთ თუ მოგაწეს. მე მინდა ნაგარის მოსაშორებელი მანქანის დისკებიდან, თუ შეიძლება მომეცი. ასევე მჭირდება სკლინტის მოსაშორებელი და ქვის მარილის მოსაშორებელი. გვაქვს ყველაფერი, მაგრამ მარიკამ არ იცის, ამიტომ ჩვენ ვაკანსია გვაქვს ახალ თანამშრომელს ვეძებ Detailing Shop-ში. კაი, რაც გინდა ის, რაც გითხარი ის მომეცი. ტყავის კერამიკა მომეცი. მომეცი ალკანტარის კერამიკა. ფიბრა მაქვს, საწმედი მინდა ტყავის და ჯაგრესი. ნასიulis, ბატონო და ჯაგრესი. იდეაში ჩვენი უნდა გაგვირეკლამებინა ეს. ნახეთ, აქ უნივერსალური მშრალი ქაფი გვაქვს, მაგრამ ნასიulis შემოვტენეს და რადგან ყველაფერი ნასიulis გვაქვს, წავიღეთ ნასიulis გავაკეთოთ. გადავინაცვლოთ ახლა ჩვენ სად მივდივართ, ხო? ულამაზესი შკოდა დგას და გაგიკვირდება შკოდასთან შედარებით. გეგონებათ მაიბახიაო ისეთი შკოდა სალონში რომ ჩაგახედებთ და გავაკეთოთ ახლა ჩვენ აქ ყველაფერი, რაც გვითხრეს. ტყავის კერამიკისთვის ლეზერ ბუსტი, ალკანტარის კერამიკისთვის კაბინკი არის, ტყავის საწმედი ნასიulis და ახალ-ახალი ჯაგრესი ფიბრა გვაქვს. ამაში გვეხმარება ჩვენ აკადემიაში ჩვენი მოსწავლე ჯუნა, თან ვასწავლოთ ნანოკერამიკა, არ უსწავლია როგორ კეთდება და ნუ წმენდა კი იცის უკვე და ტყავი გავწევთ. დავიწყოთ. აი, დავიწყეთ თუ არა მომენტალურად პირველი შესწავლა მომივიდა, ჯუნა არ გავაფრთხილე რომ ოს რა ქვია, ალკანტარა არ დაგასწოლებინა, იმიტომ რომ ალკანტარის ნანოკერამიკას ვაპირებ ჩვენ. ხო და ეხლა ეს ალკანტარა რო დავასწველეთ, იმ დასრულება ალკანტარა სანამ კარგად არ გავაშვოთ, ვერ დავაკერამდით. ეხლა ხდება ტყავის წმენდა, იმიტომ რომ აუცილებელი არის დაკერამიკა ტყავის დაკერამიკებამდე გაიწმინდოს, იყოს იდეალურად სუფთა ზედაპირი, რომ გამოვიყენოთ უკვე ნასიulis ლეზერ ბუსტი. რატო ხდება ეხლა ნახეთ? აგიხსნით. სალონში ანუ ინტერიერის ნანოკერამიკა არის ოლეოფობიური. ოლეოფობიური ნიშნავს, რომ არ უნდა შეიწოვოს ცხიმებს და ასე შემდეგ, არის ჰიდროფობული, არ შეიცავს წყალს და ასე შემდეგ და არის დამცავი მზის ულტრაისფერის სხივებისგან. ტყავის ნანოკერამიკა მცირე დოზით იცავს მაგალითად ჯინსისგან, ჯინსის რკინის ღილებისგან და ისეთი მყარი ზედაპირისგან, რომელიც შეგვიძლია ჩვენ მასზე დავდოთ. მაგრამ არ გეგონოთ ეხლა რომ რა ვიცი მე სიგარეტს დააგდერ, ჩააქრობ ტყავზე და კვალი არ დაეთყობა, ეგრე არ არის. რა თქმა უნდა, ნანოკერამიკის დაცვას აქვს თავისი საზღვრები. ხო და ძალიან ეფექტური რაღაც არის. ყველა დიდრულ ავტომობილში გამოიყენება თეთრი ტყავი და თეთრი სალონია ყველა დიდრულ ავტომობილში. მაგალითად, მაიბახებში, S-კლასებში, Rolls-Royce-ებში, Bentley-ებში თუ დააკვირდებით, ჩვენთან არის ხოლმე შეიძლება ესეთი მანქანები და სულ ყველას თეთრი სალონი აქვს. ეს თეთრი სალონი ნიშნავს, რომ დიდარი ადამიანი უნდა მოძრაობდეს. ძღოლი და მუდმივად უნდა იყოს სუფთა ტანსაცმელი და კვალი არ უნდა დატოვოს რა. მაგრამ ეგრე ვერ ხდება ხოლმე ქართულ რეალობაში. იმიტომ რომ იცრება რა, არა ქართულში დაწუნებული მონაკოშიც მასე იქნება ხა 6 თვეში და 1 წელიწადში უიჭველი დაიცრება და ფერის გადასვლას დაიწყებს. ამიტომაც ნანოკერამიკა არის ამისთვის ძალიან აუცილებელი პროდუქტი და ყველას გირჩევთ ახალ მანქანაზე გამოიყენეთ ნანოკერამიკა. ტყავის წმენდის პროცესი აჩვენე, 1-2 სიტყვით ვიტყვი ტყავი როგორ იწმინდება, ნახე როგორ თხილად უწევს ახლა ჯონას გაწმინდოს ტყავი, იმიტომ რომ კომბინირებული სალონია და ალკანტარაზე არ უნდა გადავიდეს. თქვენ ხედავთ რომ ძალიან წვრილი დეტალები აქვს ტყავის ახლა და შეუძლებელია თითქმის ისე გაწმინდოს რომ ალკანტარაზე არ გადავიდეს, ამიტომაც ალკანტარის ნანოკერამიკა ამ სავარძელზე მოკლედ გაშრობის შემდეგ ახორციელდება და არა მომენტალურად. ნანოკერამიკას ყოველთვის ვიყენებთ მათი დანიშნულების მიხედვით, რაც უწერია. არ შეიძლება არც ეკონომიის გაკეთება და არც ისეთი რამე, რაც მოკლედ არ წერია. მარტო შეიძლება ის, რაზე დაწერია. ყოველთვის სანამ დავიწყებთ ვანჯღრებთ, გაფრქვევის რეჟიმზე გადაგვაქვს, ნახე ბოთს აქვს პირდაპირ მისხმის რეჟიმი და გაფრქვევის რეჟიმი. აუცილებლად გაფრქვევის რეჟიმზე გადავყავს და ვამოწმებთ, ნახე? აი, რომ ეს გაფრქვევაზე გადავიდეს. პირველი ხელის გამოკრა ყოველთვის წინ აცხავს და არ არის დიდად სახარბილო, იმიტომ ლაქას დაგვიტოვებს. რაც თავარია, ნანოკერამიკა არ არის საშიში ჯანმრთელობისთვის მხოლოდ მაშინ, როდესაც აკეთებ ვენტილირებად გარემოში. თუ დახრულ გარემოში აკეთებ, მაშინ პირბადე უნდა გაიკეთო. ვენტილირებაზე პრობლემა არ აქვს, ზუსტად ესე უწერია. დაახლოებით თვალით ზომა 1 კვადრატულ მეტრს, რასაც აკეთებ, ეხლა ჩვენ ვაკეთებთ ალკანტარას. 1 კვადრატულ მეტრ ალკანტარაზე მინიმუმ 80 გაფრქვევა უნდა გავაკეთოთ. არ გეგონოს რომ ერთი დანამით საქმე კეთდება. ასე რომ ეს ვარ 9 ლიტრიანი.
თითქმის საჭირო იქნება მთელი მანქანის გასაკეთებლად თავიდან ბოლომდე. ეხლა მე გაჩვენებ ერთ კონკრეტულ მას როგორ გავაკეთებ და მე შენ გააგრძელე. შეხედე? რატო გიჭირავს ხელში ნაჭერი და რატო გთხოვე ქონოდა? ან ნაჭერი მიაფარე, როცა ტყავისკენ გადახვალ, ან დაუშვა თუ შეხედავ რომ ტყავს მიესხმება და გაპრიალდება მომენტალურად გადაწმინდა. აი ხა შეხედე ნახე როგორ ხელი. დააკვირდი კარგად, აი. შეხედე? აი, ხედავ? აი ესე. რომ გაფხვიერებული წყლის მასა დაედოს ალკანტარას და ძალიან ბევრჯერ არ გეგონოს რომ ეს საკმარისი ხო ხედავ ხა თითქმის მეს დავასხურე, მაგრამ 7 მიფრევა გავაკეთე. კიდე 1.27 უნდა გავაკეთო რა. აი ეს. აკვირდი? აი ესე, მაგრამ არ დავასველებ, ცოტა დაველოდები რომ შეშრეს ზედაპირი და შემდეგ უკვე იმას ვიზავ რა ქვია. ახლა ტყავი გამიპრიალდა, სადაც ტყავი გამიპრიალდა, სასწრაფოდ გადაამშრა. ბოლო დროს რა მოკლე მანქანები გვხვდება, წესერად არ უკეთდება ჩვენი განათება. 5 minutes later. ეს აუცილებელი არის, რომ კარგად დაინახოს სად დაასხავს ამ სპრეის ბოთლს. აჰა, ჯუნა, დასაჯდომით ვაკეთე. შორიდან ახლოს ხარ. მასე მოკლე მანძილზე მიესხმება ბევრი ისა. ეს საფანტი სტოპი რომ მოკლე მანძილზე ისწავლო, ეგეთი მოდი იქნება. საფანტი ვერ გააკეთებს თავის სახელს. აი ესე, კი ბატონო. არ მიეყავო, პაუზა გაუკეთე. ნახე, ნახევარი და სხვა, ანუ თავშოთ თუ უნდა 10 დასხურება, 5 ერთხელ 5 მეორეჯერ და 1 წუთიანი რაღაცა პაუზებით ეს. აქაც შეგიძლია გადმოხვიდე ამასობაში ბევრი როარ ელოდო. აი ესე. აქეთ ამხარეთ. ეხა სადაც ტყავი გაგიპრიალდა, სასწრაფოდ გადაწმინდა. მათხოვე აქეთაც არის ტულს. მოგეთოთ. ამასა. და ეს. აბა ცოტა შორიდან და ეგ საკმარისია უკვე. აქაც აქ დაამატე. აი ნახე აქ არის. აქ არის. так. ებატო. всё, ამას ვტოვებთ ახლა ესე დანამულს, მეტი აღარ უნდა არაფერი და 24 საათში ვამოწმებთ თუ ყველაფერი რიგზე არის. ამასობაში მინდა გითხრათ რომ ეს მანქანა არ არის პირდაპირ ცენტრიდან მოყვანილი, რა ვიცი 1-2000 კილომეტრი გავლილი იქნება, იმიტომ რომ ჩვენთან ხო იცით როგორ აკეთებენ კერამიკას, პოლირებას და ფირის გადაკვეთას და ასე შემდეგ. ეგრევე არ აკეთებენ, წავლენ, დაკენჭავენ მანქანას, პირველი კენჭა მოხდება, მერე გააკეთებენ, ან როცა მოიცვლიან არ მოკლედ. ასე რომ შევამოწმოთ ახლა, თუ 1000 კილომეტრს გაატარებთ მანქანას, დაგეკენჭებათ თუ არა მანქანა. ჩემი აზრით, არც 1 კილომეტრი არ უნდა გააკეთოს და პირდაპირ ევაკუატორში მოიყვანო, მაგრამ ვიღაცები ხო რა თქმა უნდა მე არ მიჯერებთ. აბა ეხლა მოუძებნოთ ესეთ მინიმალურ გარბენზე თუ ვიპოვით ჩვენ კენჭის კვალს. და მე ოღონდ დამცავი ფირი გადამაკვირვინე და კენჭის კვალს ვერ ვიპოვით, თქვენი აზრით იასნია რომ ვიპოვით. აი მოდი შეხედე. აჩვენებ აქ ნახეთ რამდენი კენჭის კვალია, 1, 2 და მესამე. გამოჩენ? აი აქ დავადებ ჭხილს ნახე, აი აქ მაგალითად ეს წერტილი აჩვენე თუ გამოჩნდა. აი ამ განათებას უნდა აჩვენე, ცოტა გვერდზე გამოწიე, აი ჭხილი დასვი თეთრ განათებას. მოუძებნოთ კარგად და გული მიგზნობს რომ აუცილებლად ვიპოვით. აი აქ არის კიდე კენჭის კვალი შეიძლება აჩვენო.
ვაგრძელოთ კვლევაძიებითი სამუშაოები. ამოტეხილი არ არის, დაჭეჭყილია და იგეც არ ვიცი კაცი რამდენად გამოვაჩინე. თუმცა ლაკი არის დეფორმირებული. მაგრამ ჩემდა განსაკვირად კარგ ფორმაში. არ მეგონა თუ არ ეკნებოდა რამე სერიოზული ნაკეჭარი და არა აქვს ნამდვილად მანქანას. ასე რომ ცხვირზე გადავაკრავთ დამცავ ფირს ჩვენ ამ ავტომობილს. Houston პრობლემა გვაქვს. ნახეთ რა ხდება, როგორი წვრილი ალკანტარის ნაჭერი გაზდევს ტორპედოზე ჩვენს შკოდას. ამიტომაც ახლა შეუძლებელია რომ აქ სპრეი მივასხა, დავსვრი ყველაფერს საქარემინას, აქ რაღაც რეზინანარევ მასალას, აქ კიდე პლასმასები და ვერ გავწმინდა, ამიტომ იძულებელია აპლიკატორზე დავიტანო და აპლიკატორის საშუალებით წავუსვი. გეტყავთ? ამ შემთხვევაში მე ძალიან ყურადღებით უნდა ვიყო, რომ თანაბრად გადავანაწილო ზედაპირზე ნანოკერამიკა, იმიტომ რომ როდესაც სპრეის სახით ვაფრქვევ, უეჭველი ვიცი რომ გადანაწილდება, იმას ჩემი დახმარება არ ჭირდება. როცა მექანიკურად დამაქ, ხო, ამ შემთხვევაში მე ხა ალკანტარა ორივე მხარეს უნდა გადავარცხნო და შემდეგ გადმოვარცხნო. და მაინც უფრო მეტი ნანოკერამიკა უნდა დავიტანო ესე და გონია რომ ესე ბევრად არა ეკონომიურია. მაგრამ რა ვქნათ, ხა მანქანას ვერ დავსვით ამის გამო და ვერ გავიფთულებთ საქმეს და ვერ ავიტყივებთ, აუტყივარ თავს, მოკლედ ესე. ხა ნახევარს უნდა გავაკეთებ და ნახევარს თხოვრო მოსწავლე დაამთავროს. მოდი ხა თქვენს გასწავლეთ ლაიფჰაკს და ჯუნა შენს გასწავლეთ. ნახე, პოლიების სპეციალისტები ძირითადად კერამიკას წინ აკეთებენ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად უკვეთავენ ხოლმე და შედარებით ნაკლებად სალონში. როგორ აკეთებენ? ნახე, რომ დაზოგონ აპლიკატორი და აპლიკატორზე ნერვები. ნახე, ამას ჭრიან ესე. აპლიკატორს გაჭრიან შუაში, შეხედე, ზოლს აკეთებენ. და ამ გაჭრილში ათავსებენ ახალ აპლიკატორს, რომელიც არის ნუბუკის ან ზამშის. აი ესე ხო გაჭრიან. აი ესე ჩაჭრიან და საწავეზე აქ გადავაფიქრე, ნახე. იმიტომ რომ მე ხელში არ ეჭიროთ. მე ესე ვაკეთებდი ხოლმე, მაგრამ მე იშვიათად რომ ვიწერდა კეთება, ხა რაც არის რა ქვია. მარტივია, მაგრამ ამათ სულ ხშირად ხელში უჭიროთ, ხშირად ხო, ამას ასე აკეთებენ და კეცავენ შიგნით, ნახე. რო არ გაუვარდეთ ხელზე. აი ეს. და მარტივია. მე ნახე ამ თავს აიღებ, გადააგდებ, ეს გრჩება. პირდაპირ როგორ ჩვენ წავუსვით ახლა რა ქვია ალკანტარის ნანოკერამიკა, ის უკვე აღარ გამოდგება ეს ზედაპირი რა, გადასაგდებია. მაგრამ აი ეს თავები ხშირად იცვლება, ასე რომ შეგვიძლია ესეც გავაკეთოთ. არა მარტო იმიტომ რომ ხეს არ ღირს ძვირი კაპიკები ღირს, მაგრამ ეს ღრუბელი არის საოცრად არაეკონომიური და ვინაიდან ნანოკერამიკა ძალიან ძვირი ღირს. კლიენტის მანქანაზე რო არ მოგვიწევს ეკონომიკა და ცუდად ხარისხით გაკეთება, ამ ღრუბელსაც არ გვინდა რომ ზედმეტი გავატანოთ. ხმარობთ ისეთ ზედაპირს, ეს არის ზამში თუ სუედი, რომელიც ბევრ ნანოკერამიკას არ იწვევს. როგორც კი ზედმეტს დაასხავთ, იწავს და განახებს წყლის წვეთს. და მიხვდები რომ მეტი აღარ არის საჭირო და აღარ შესაბამისად აღარ ზაგეხარჯება მოკლედ ეს ზედმეტი ნანოკერამიკა, იმიტომ რომ აღარ დაიტან. გადავიდეთ ახლა ჩვენ ტყავის ნანოკერამიკას. და ნახე როგორ ხდება დატანება. ძალიან თხლად, ისე რომ არ შევეხო ალკანტარას, ნახე ესე ვასველებ და ვანაწილებ, შეხედე, მაქსიმალურად ვანაწილებ და ვცდილობ რომ ამავე ნაჭერით გავაშრო. რა თქმა უნდა, ტყავის გასამშრალებად მე ჩვეულებრივ ნაჭერის დამჭირდება, მაგრამ ძალიან ბევრჯერ გადაუსვავ ამას, რომ თავისივე ნაჭრით გავაშრო, რომ არ ამიჭრელდეს. ტყავის ნანოკერამიკა მიცის საოცარი აჭრელება მოკლედ რა. სასურველია რომ დავიტანოთ რა თქმა უნდა ყველგან სადაც კი ჭირდება. ნახე, გაშრა აღარ პრიალდება, ხედავ? აი გაშრა.
და იქ ამ ადგილზე, სადაც კერამიკა გაუკეთე, მომეცით მშრალი ნაჭერი, აი, სადაც გაუკეთე, კიდევ ერთხელ გადავატარებ. აი ეს. Всё. ეს არის მთელი ამის ფილოსოფია. მაგრამ ჭრელდება, როგორც კი სადმე სველს მიატოვებ, იმ წამსვე აგიჭრელდება. და აჭრელება არ ნიშნავს იმას, რომ მე მარტივად წაშლი და ძალიან ბევრი უნდა იწვალო, რომ მოაშორო ნანოკერამიკა რა. ამიტომ ეს სავარძელი გაამზადე ისეთ პოზიციაში, კომფორტულ პოზიციაში, რომ ყველა ტყავის ყველა დეტალს მიუდგე, ისევე დაიტანე ხა ამაზე, დაასვენე და გააგრძელე ნანოკერამიკა. ჩვენი ვიდეოების სპონსორია Slebet.g online totalizatori და კაზინო, რა თქმა უნდა, ფეიკი კამპანია მიმართული აზარტული თამაშების წინააღმდეგ. ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი ადამიანები მწერთ, ვინც უყურებ ჩვენს ვიდეოებს, ზოგს გიხარიათ, ზოგი ბრაზდებით, მოკლედ მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. მე მინდა რომ ძალიან დიდი გამოხმაურება გქონდეს ჩვენ ამ კამპანიას, იმიტომ რომ აუცილებლად უნდა გადავაჩინოთ მომავალი თაობა და გავაგებინოთ, რომ მათი წინამდებარე თუ წინამორბედი თაობები, იმათი წინამორბედი თაობები და კიდე იმათი წინამორბედი თაობები დაუპა აზარტულმა თამაშებმა. კიდევ ნარკოტიკმა და კიდევ ბევრმა მავნეჩევამ, მაგრამ ჩვენ აზარტულ თამაშებზე ვაკეთებთ მოკლედ აქცენტს. ასე რომ ძვირფასო ბავშვებო, თუ აგვიყურებ, იცოდეთ რომ როგორც კი გაიფიქრეთ რომ აზარტული თამაშებით გაერთოთ, ან თუნდაც ფული მოიგოთ, იცოდეთ რომ ეს იქნება თქვენი ყველაზე დიდი შეცდომა და არასწორი ნაფიქრი. აბა, კარგად ბრძანდებოდეთ, შევხვდებით მომავალ ვიდეოში.